კითხვები ჯანმრთელობის შესახებ. სურთ პროფესიონალ ექიმთან კონსულტაცია. გადაცემა პულსი სწორედ თქვენთვისაა. რადიო ფორტუნა და კომპანია ავერსი წარმოგიდგენთ გადაცემას პულსი. თიკო დაბრუნდა შულთან ერთად. იყავით ჩვენთან ერთად და მიიღეთ კომპეტენტური პასუხები თუ რჩევები. პულსი ფორტუნას ეთერში. გამარჯობა. ჩვენ კვლავ ეთერში ვართ იმისთვის, რომ შევიტყოთ უფრო მეტი ჯანმრთელობის შესახებ. ჯანმრთელობისა, რომელიც ყველაფერი არ არის და რომლის გარეშეც ყველაფერიც არაფერია. მაშასე, ჩვენი დღევანდელი თემა და სტუმარი მინდა წარმოგიდგინოთ. თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი მაია ხერხეულიძეა ჩვენთან სტუმრად იმისთვის, რომ ვისაუბროთ ამ ძალიან ძვირფასი განძის, ძალიან ძვირფას ადამიანებთან შენარჩუნების შესახებ. დიდი მადლობა მაიკო სტუდიაში მობრძანებისთვის. ყოველთვის განსაკუთრებულად მიხარია ხოლმე, როდესაც სტუმრობთ, წინასწარ ვიცი, რომ აუცილებლად შედგება ძალიან კარგი, ძალიან ინფორმატიული, მნიშვნელოვანი და სასარგებლო რეკომენდაციებიც ავსე გადაცემა. მოდი დავიწყოთ სულ თავიდან. Ну, კალენდარული სინამდვილის გათვალისწინებით, ხომ ბავშვის ჯანმრთელობა და ზაფხული, დადგა ზაფხული და თან მოიტანა პრობლემები. როგორც ყოველთვის ხდება ხოლმე, თითქოს განსაკუთრებული არაფერი და მაინც წლევანდელი ზაფხული გარკვეულ წილად მაინც განსაკუთრებულია. როგორია ეპიდემიოლოგიური სიტუაცია ზოგადად, როგორია ეს სცენა პედიატრიული დაავადებების ასე. დიდი მადლობა თიკო, პირველ რიგში დიდი მადლობა, მე ძალიან მიხარია თქვენს გადაცემაში მოსვლა, მივესალმები რა თქმა უნდა მსმენელს და მართალი არის, რომ წლევანდელი გაზაფხული და ზაფხული ცოტა განსხვავებული გვაქვს. როგორც წესი, ეს პერიოდი ხასიათდება ხოლმე ვირუსული ინფექციების, ბაქტერიული ინფექციების შედარებით ნაკლები სიმწვავით. ძირითადად მაინც ჩვენთვის ყველაზე უფრო ესეთი პრობლემური არის ხოლმე ზამთრისა და ადრეული გაზაფხულის სეზონი. თუმცა ეხლა უნდა ვთქვათ, რომ ჯერჯერობით მაინც ვირუსული ინფექციებიც და მათ შორის ბაქტერიული ინფექციებიც საკმაოდ არის წარმოდგენილი. ის პრობლემები, რაც ჩვეულებრივ ახასიათებს ზაფხულს, უხშირესად იწყება ხოლმე დიარეული დაავადებები, გასტროენტერიტები, კვებითი ინტოქსიკაციები, ნაწლავური პრობლემები, ჯერჯერობით ნამდვილად არ არის ამისი პრეცედენტები, ძალიან მცირე რაოდენობით არის, თუმცა სამწუხაროდ რჩება ვირუსული ინფექციები. მათ შორის ისეთები, როგორიც არის დაკავშირებული, ვთქვათ, ეფშტეინ-ბარის ვირუსული ინფექცია, საკმაოდ ხშირი არის, ხშირ შემთხვევაში გვიდასტურდება, საკმაოდ მაღალი არის სტრეპტოკოკ კული დაავადებების ხვედრითი წილი. მოგეხსენებათ, რომ ქუნთრუშა ძალიან გავრცელებულია სასკოლო ასაკის ბავშვებში, ესეთი რაღაცა აფეთქების სახეც კი მიიღო და შემთხვევათა ნაწილში არ ვლინდება სტრეპტოკოკული ინფექცია, როგორც ქუნთრუშა და ვლინდება უბრალოდ როგორც სტრეპტოკოკული ფარინგოტონზილიტი. Ანუ ყელის მხრივი პრობლემები, ყელის მხრივი პრობლემები, თუმცა საკმაოდ მაღალი სიხშირე არის ახლა აი ამ პერიოდისთვის. ასევე უნდა ვთქვათ, რომ ჩუტყვავილას აფეთქება გვაქვს პრაქტიკულად, ახაც ძალიან მაღალი სიხშირე არის, განსაკუთრებით ბაღის ასაკის ბავშვებში, სასკოლო ასაკის ბავშვებში. ესეც თქვათ რაღაც ამ სეზონისთვის, ჩვენ როგორც წესი ესეთი არ გქონია ხოლმე, თუმცა უნდა ვთქვათ, რომ ეს ესეთი ბავშვთა ინფექცია, რომელსაც მაინც და მაინც სეზონურობა არ ახასიათებს და ყოველთვის შეიძლება ესეთი აფეთქების სახით შეგხვდეს. ახლა აქ კიდევ საყურადღებოა ისიც, რომ ჩვენს მეზობელ რესპუბლიკებში, კერძოდ კი სასომხეთში არის მაღალი შემთხვევები წითელას გავრცელების და თუ ჩვენ გავითვალისწინებთ, რომ სამწუხარო ჩვენ კორონავირუსული ინფექციის და პანდემიის დროს ჩვენ ვაქცინაციის პრობლემები ქონდა გარკვეულ წილად, ყოველ შემთხვევაში მოცვა მოსახლეობის და მოცვა ბავშვების ვაქცინით საკმაოდ დაქვეითდა. ეხლა საუბარი არა უშუალოდ კორონავირუსულ ვაქცინაზე, არამედ იმ ზოგად ვაქცინაციის დამოკიდებულებაზე, რომელსაც ჩვენი მსოფლიოს პრობლემაა პრინციპში, არა მხოლოდ ქართული, ხო? კი, ერთმნიშვნელოვნად ეს არის მთელი მსოფლიოს პრობლემა. თუმცა რაღაც ეტაპზე ეს საკითხი ჩვენთან საქართველოში, მოდი ჩვენზე ვისაუბროთ, იყო მოგვარებული და მოცვა საკმაოდ მაღალი იყო აცრების კალენდრით გათვალისწინებული ვაქცინები, თუმცა ახლა საკმაოდ დაწეულია და აი ეს მეზობლად არსებული სიტუაცია ცოტა ესეთ საგანგაშო მდგომარეობა არის ჩვენთვის, რომ არ დაგვეწყოს ისევ ჩვენ რაღაც პერიოდების წინ კარგად გახსოვთ, ქონდათ საკმაოდ ესეთი გამოხატული წითელას აფეთქებები, ძირითადად მოზრდილ მოსახლეობაში, რომელიც მაუწრელ კონტინგენტში, რომელიც ბატონო, დიახ, მოზრდილ მოსახლეობაში არ მიდიოდა ძალიან მსუბუქად და აი ამისი რაღაცა ისეც არსებობს გარკვეული რისკები, რომ თქვათ ეს პრობლემაც არ გამოჩდეს თქვათ ჩვენთანაც. Ну, ინფექციამ ვირუსმა ბუნებრივი არის ის, საზღვრები არის ის, არავითარი გეოგრაფიული წინააღმდეგობები და შესაბამისად, რასაც თქვენ მზანებთ, ალბათ ძალიან მართლაც საყურადღებოა და განსაკუთრებულ ყურადღებას მოითმობს შესაბამისი ორგანოებისგან, შესაბამისი პირებისგან. აქვე მინდა კითხოთ ზოგადად
აი ვირუსული დაავადებები ახსენეთ, ხომ? და სიმპტომატიკა წამყვანი ამ შემთხვევაში, ნუ როგორც წესი ლორწოვანის გაღიზიანებით მიმდინარე, ხომ? აი ამასთან დაკავშირებით რა შეიძლება ვთქვა და ზოგადად აი ყელის მხრივ პრობლემები რამდენად აქტუალურია, რამდენად პრობლემურია მშობლებისთვის, ბავშვებისთვის შესაბამისად და ასე შემდეგ. უნდა ვთქვათ, რომ ახლა ამ სეზონზე ძალიან პრობლემურია, იმიტომ რომ ეს ბევრი ინფექცია, რომელიც ჩვენ ვახსენეთ, სწორედ ერთ-ერთი მთავარი სიმპტომი ხშირად არის გაუსაძლისი და ძალიან ძლიერი ყელის ტკივილი. თუმცა, ჩვეულებრივ რესპირაციული ინფექციებისთვის დამახასიათებელი არის სიმპტომების მთელი ჯაჭვი, უპირატესად მაინც ზიანდება ხოლმე ზედასასუნთქი გზები და გამომდინარე ზედასასუნთქი გზების დაზიანებიდან ჩვენ გვაქვს ცხვირიდან გამონადენი, ანუ რინორია, რომელიც სხვადასხვა ხასიათის შეიძლება იყოს, ვთქვათ, უფერო გამონადენიდან შემდგომ შეიძლება იყოს ჩირქოვანი გამონადენის. ეს არის ყელის ტკივილი ხშირად, ყლავის გაძნელება ყელის ტკივილთან ასოცირებული. ხშირ შემთხვევაში ეს არის ხველა, რომელიც ძალიან აღელვებთ ხოლმე ჩვენს მსმენელს და ჩვენს მოსახლეობას. ამასთან ერთად შესაძლებელია იყოს ყურის ტკივილი, შესაძლებელია იყოს, ვთქვათ, სუნთქვის გაძნელება. ხშირ შემთხვევაში სასუნთქი გზების ინფექციები რატომ არის მაინც განსაკუთრებით ყურადღების მისაქცევი, იმიტომ რომ ხშირად მხოლოდ ზედასასუნთქი გზებით არიფარგლება და შეიძლება მერე ინფექცია ძალიან ადვილად გავრცელდეს. ამავე დროს უნდა და ვთქვათ, ქვედა სასუნთქი გზების მოიცვას, მაგრამ ამავე დროს უნდა ვთქვათ, რომ ნებისმიერი ვირუსული ინფექცია, რა თქმა უნდა, იმუნიტეტზე მოქმედებს, იმუნიტეტს გარკვეულწილად აქვეითებს და ამიტომ ეს ხდება უკვე ძალიან კარგი ნიადაგი უკვე ბაქტერიული ინფექციის განვითარებისთვის, ბაქტერიული გართულების განვითარებისთვის და ამიტომ ვიძახით ჩვენ, რომ აუცილებელია, რომ ნებისმიერ ვირუსულ ინფექციას მშობელმა რა თქმა უნდა ყურადღება მიაქციოს. თავიდანვე და დროულად. რა თქმა უნდა. ერთი უნდა ვთქვათ, რომ ვირუსული ინფექციების სიხშირე ჩვენ ვიცით, რომ ბავშვებში არის გაცილებით უფრო მაღალი, ვიდრე ნებისმიერ სხვა ასაკში, ნუ მოხუცებში ხდება ხოლმე, მერე კიდევ გახშირება. თუმცა ბავშვთა პოპულაცია მაინც პრინციპში ნამდვილად ესეთია, განსაკუთრებულია და ვთქვათ, მოდით, რომ რისკ ჯგუფია განსაკუთრებით, ვთქვათ, ვირუსული ინფექციებისთვის. განსაკუთრებით ეს არის ასაკი, როდესაც ბავშვი მიდის ბაღში, ანუ მაშინ, როდესაც ვთქვათ, რაღაცა ერთ გარემოში იყო, შედარებით ცოტა ადამიანთან ქონდა შეხება და უცებ ხდება სოციალიზაცია. კი ბატონო, ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რომ ვირუსული ინფექცია ყველაზე კარგად ვრცელდება, თქვა, დახშულ სივრცეში, დახურულ სივრცეში, სადაც მithumetes ბევრი ადამიანია ერთად, ამიტომ ეს არის გარკვეულწილად ხელშემწყოფი პირობა ამ ინფექციების სიხშირის. თუმცა ანკაც მინდა მშობლებს უთხრა, რომ ითვლება, რომ წლის განმავლობაში 6-8 ინფექცია, როდესაც ბავშვი მიდის ბაღში, ან თუ ის პირველად სკოლაში წავიდა, ეს არ არის, თქვა, ხშირი, არ მიეკუთვნება საგანგაშო რაოდენობას და ეს არ არის განგაში საფუძველი, იმიტომ რომ წარმოვიდგინოთ, რომ ბავშვის იმუნური სისტემა ასე განიცდის წურთნას, იმიტომ რომ მას არ ქონდა შეხება ამ ვირუსულ ინფექციასთან, იმისთვის რომ ისწავლოს, როგორ უნდა შეებრძოლოს ამ ვირუსულ ინფექციას, უნდა ეს ინფექცია გადაიტანოს, რომ მერე დარჩეს მთელი რიგი მახსოვრობის უჯრედები, რომ შემდგომში უკვე იგივე ინფექცია ისე გადაიტანოს სამძლო მზატყოფნაში შეხვდება, რომ საერთოდ ინფექციის სიმპტომები არ გამოუვლინდება. ამიტომ ეს გარკვეული პერიოდია, რომელიც უნდა გადავლახოთ, თუმცა რა თქმა უნდა ყურადღება უნდა მივაქციოთ, იმიტომ რომ თუ ჩვენი ვირუსული ინფექცია ხანგრძლივად მიმდინარეობს, თუ ჩვენი ვირუსული ინფექცია, ვთქვათ, ძალიან ხშირია, ხშირად რთულდება ბაქტერიული ინფექციით, ხშირად ანტიბიოტიკოთერაპიის საჭიროება, ჰოსპიტალიზაციის საჭიროება, აქ რა თქმა უნდა ძალიან ესეთი გამოკვლევა უნდა ჩავატაროთ, რომ გავარკვიოთ, რომ არის თუ არა ყველაფერი წესრიგში, თუ გამოვავლინოთ, ვთქვათ, ის თანმხლები პრობლემები, რომელიც შეიძლება იწვევდეს აღნიშნულ მდგომარეობას. აი, რა კი მაპატიეთ, შეგაწყვეტინებთ ბაღის და სკოლის ასაკი ვახსენეთ და ეს სოციალიზაცია და მომატებული რისკი ზოგადად ვირუსული დაავადებების, ხომ? ძალიან ხშირად ფიქრობენ, რომ მოდი აღარ წავიყვან. აი, რამდენად არის ეს არის ერთგვარად გადავადება პრობლემის და არა უმეტეს, ალბათ, ხომ? აი, ამასთან დაკავშირებითაც ალბათ კიდევ ერთხელ რეკომენდაცია რომ მივცეთ მშობლებს, იზოლაცია, ვთქვათ, ბავშვის და იზოლების ესეც სახლში დატოვება. ეს ალბათ უბრალოდ რაღაც ირაკლების პოზიციაში დადგომა. ძალიან დიდი მადლობა, აბსოლუტურად, აი, არა ჩვეულებრივი კითხვა არის. ორ ნაწილად გავყოფთ, მოდით, იმიტომ რომ ორივე შემთხვევაში გვაქვს ხოლმე პრობლემები. ერთი ეს არის პრობლემა, როდესაც
ვთქვათ, ზოგჯერ არ აქვს შობა საშუალება, რომ მოავადე ბავში დატოვო სახლში და ვთქვათ, მარტო ცოტა სურდუ აქვს და ცოტას ახველებს და არაფერი ეს არ არის, რა მოხდა ბავში წავიყვან. არა, როდესაც ბავში არის ავად, ის უნდა იყოს იზოლაციაში, ის უნდა იყოს სახლში, მას ჭირდება განსაკუთრებული მეთვალყურეობა და ამავე დროს გვახსოვდეს, რომ ვირუსული ინფექციის დროს პაციენტი არის გადამდები და ასე ჩვენ ვიცავთ ჩვენ შვილსაც ერთის მხრივ და მეორეს მხრივ ვიცავთ მის გარშემო მყოფ ადამიანებს. ამიტომ თუ ბავში ავად არის, რაღაცნაირად ვეცადოთ და ამის საშუალებას იძლევა თქვათ ჯანმრთელობის დაცვის სისტემა, რომ არსებობს თქვათ ბიულეტინი და ასე შემდეგ, რაც გვაძლევს საშუალებას, რომ სწორედ ავადმყოფი ბავში დავტოვოთ ბინას. მეორე ხშირად არის ხოლმე ეს მეორე ასპექტი, რომელზეც ახლა თქვენ აღნიშნეთ, რომ აი სამჯერ, ოთხჯერ შეხვდა ინფექცია და გადავწყვიტე, რომ ნუ აღარ შემიძლია ამდენი ინფექცია და მოდი დავტოვებ სახლში და არ წავიყვან. ერთმნიშვნელოვნად ეს არის პრობლემის გადავადება, იმიტომ რომ თქვენ ეხლა მას ეხლა არ ექნება ამ ვირუსებთან შეხება, როგორც კი წაიყვანთ, მოხდება ის, რომ გადავადდება და ბაღიდან წავა ეს პრობლემა სკოლაში და ზუსტად ანალოგიურ პრობლემას მოგცემს ხოლმე სკოლაში. ანუ უფრო მეცაც. კი, ანუ უფრო მეცაც მოგცემს გამოვლენას. ერთადერთი, როდესაც ჩვენ ზოგჯერ ურჩევთ ხოლმე მშობლებს, რომ ცოტა ხანი შეიკავონ თავი, ეს არის, როდესაც ოჯახში ჩდება მეორე პატარა, როდესაც ის არის ძალიან, ვთქვათ, ასაკობრივად მცირე ასაკის არის, როდესაც განსაკუთრებით მოწყვლადი არის ამ ინფექციების მიმართ და მოგეხსენებათ, ეხა თუ უფროსი ავად არის, უკვე ოჯახში, როგორ წესი კი სახლშიც მოაქვს და აქედან გამომდინარე, აი ამ დროს ხოლმე ჩვენ ზოგჯერ ურჩევთ, რომ რაღაც პერიოდით, მცირე პერიოდით თავი შევიკავოს. Ну, გადავადება გამართლებულია ამ შემთხვევაში. კი, ბატონო, ამ შემთხვევაში გარკვეულწილად გადავადება გვჭირდება ჩვენ ამ პატარა ბავშვის დასაცავად და ამიტომ ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეს გამოიყენება და ერთ პრობლემაზე უნდა შევჩერდე, რომელიც არ მithkuya სიმპტომებში, რომელიც ყველაზე ხშირად იწვევს ხოლმე ჩვენი მშობლების, ვთქვათ, შეშფოთებას და შიშს, ეს არის ცხელება და ეხლა მაგალითად აი ეს ინფექციები, რომელიც ჩვენ გვაქვს, სწორედ მაღალი ცხელებით, საკმაოდ მაღალი ცხელებით მიმდინარეობს და ძალიან ესეთი შიშის საგანი ხდება. ახლა მე მინდა იცოდეს ჩვენმა მსმენელმა, რომ ცხელება ეს არის ფიზიოლოგიური მოვლენა, როდესაც ჩვენი ორგანიზმი იბრძვის იმ ინფექციის საწინააღმდეგოდ, რამაც გამოიწვია, ვთქვათ, ეს კლინიკური გამოვლენები. ამიტომ ის ყველა შემთხვევაში მასთან ბრძოლა საჭირო არ არის და ყველა შემთხვევაში ჩვენ არა მარტო ტემპერატურის ციფრებს უნდა ვუყუროთ, აი 38 გახდა და აბა რა ვქნა ხო, უნდა მივცეს სიცხის ნამწევი. უნდა ვუყუროთ ბავშვის ზოგად მდგომარეობას და შეგრძნებას, იმიტომ რომ არის ბავშვები, რომელიც გადასარევად გრძნობენ თავს ამ 38-ზე, აბსოლუტურად არ ემჩნევათ, რომ მას აქვს ცხელება. ასეთ შემთხვევაში ჩვენ შეიძლება რომ დავიცადოთ, ვთქვათ, და მაშინვე არ დავიწყოთ ცხელების საწინააღმდეგო მედიკამენტის გამოყენება და პირველი ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო ჩარევა, რაც შეიძლება გავაკეთოთ, ეს არის სითხით დატვირთვა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის, რა თქმა უნდა, პრინციპულად მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში. ნებისმიერ სიტუაციაში სითხე არის აუცილებელი ჩვენი ორგანიზმისთვის და განსაკუთრებით ავადმყოფობის დროს, როდესაც კარგვა მაინც არის გაძლიერებული სითხის და აქედან გამომდინარე აუცილებლად გვჭირდება ამის შევსება და სითხე ასევე ატენიანებს ჩვენ ორგანიზმს და ესე ძალიან მნიშვნელოვანი არის, თქვათ, აი ამ პერიოდში, როცა ვირუსული ინფექცია გვაქვს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა და მე მინდა ისევ დავუბრუნდე ყელის მხრივ პრობლემებს. აი თქვენ აღნიშნეთ ტემპერატურა თავისთავად სიგნალია და არადუნებს ყურადღებას მშობლისას, ხომ? ანუ გინდა არ გინდა ამას ყურადღებას მიაქცევ და არ დატოვებ ყურადღების მიღმა. თუმცა რაღაცა ესეთი მსუბუქი მოვლენები, ყელის მხრივ, ლორწოვანის გაღიზიანების მხრივ, იგივე პირიზღვრის გაღიზიანება ძალიან ხშირია ესეთ დროს, შეიძლება ეს ყურადღების მიღმა დატომო. ყოველ შემთხვევაში თავიდანვე არ მიაქციონ ყურადღება. მოდით ამ შემთხვევაშიც აი რა რეკომენდაცია შეიძლება მივცეთ მშობლებს, შე როგორ უნდა დაადგინოს, რომ ნამდვილად პრობლემა აქვს ბავშვთან, თუმცა რომელიც ვერ საუბრობს და ვერ ამბობს ამას, ხომ? ყელთან დაკავშირებული, ზოგადად ლორწოვანებთან დაკავშირებული, რამდენად ხელეწიფება ეს მშობელს ბინის პირობებში და როდის უნდა მიმართოს მან ექიმს? თუმცა ვიდრე პასუხს გაგცემდეთ რეკლამა ეთერში, სულ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით, დაგველოდეთ. 2-38-30-30 რადიო ფორტუნას სარეკლამო სამსახური. 25 წელი თქვენთან ერთად. რადიო ფორტუნა და კომპანია ავერსი წარმოგიდგენთ გადაცემას პულსი.
ბრუნდებით სტუდიაში ჩვენ სტუმართან თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორთან მაია ხერხეულიძესთან ერთად და გავნაგზობთ საუბარს ბავშვის ჯანმრთელობის პრობლემებზე, სეზონურ პრობლემებზე ამ შემთხვევაში და ყელის ლორწოვანის პრობლემები. მაია, ამასთან დაკავშირებით მინდა კითხოთ, პრობლემები, რომელიც საკმაოდ დიდ უხერხულობებს უქმნის მშობელს, ბავშვს და რა თქმა უნდა ექიმსაც. რა შესაძლებლობები, რა საშუალებებია იმისთვის, რომ დიაგნოსტირება სახლში ან ექიმთან სწორად განხორციელდეს, როდის უნდა მივმართოთ ზოგადად ექიმს და რა შეიძლება ვურჩიოთ ამ შემთხვევაში პატარების მშობლებს? ბატონო, ყელის ტკივილი მართლა ძალიან სერიოზული პრობლემა არის და ხშირ შემთხვევაში ახლავს ხოლმე როგორც ვირუსულ ინფექციას, ასევე ბაქტერიულ ინფექციას და ამ დროს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანია სწორედ რომ დიფერენცირება მოხდეს, რისი რამ გამოიწვია ეს პრობლემა, იმიტომ რომ თუ ეს ბაქტერიული ინფექციაა და მე ახლა აღვნიშნე რომ ძალიან მაღალი სიხშირით გვაქვს ჩვენ სტრეპტოკოკული ინფექციები და მათ შორის სტრეპტოკოკული ფარინგიტები, ამას აუცილებლად ჭირდება დიაგნოსტიკა და შესაბამისი ანტიბაქტერიული თერაპია, იმიტომ რომ თუ ჩვენ სწორად ვერ ვუმკურნალებთ იგივე სტრეპტოკოკულ ფარინგიტს, ამან შეიძლება მოგცეს ძალიან სერიოზული პრობლემები მერე და თქვათ რევმატიზმის ჩამოყალიბება და სხვადასხვა ძალიან ბევრი სხვა პრობლემის განვითარება შეუწყოს ხელს. როგორც კი ჩვეულებრივ ჩვენ ამბობთ ხოლმე, რომ თუ ვლინდება ძლიერი ყელის ტკივილი, ძლიერი დისვაგია, ბავშვი კარგად ვერ იღებს საკვებს, პატარა ბავშვები, რომლებიც ჯერ ვერ საუბრობენ, როგორც წესი ეს აისახება ხოლმე და უმადობა ვლინდება და პრაქტიკულად არ შეუძლიათ საკვების მიღება, მაშინ როცა სითხეს ღებულობენ. ეს აუცილებელი ჩვენებაა მაინც, რომ პაციენტმა ექიმს მიმართოს და ექიმმა შეაფასოს ბავშვის მდგომარეობა. გარდა ვთქვათ ყელის ტკივილისა, ბავშვებთან პირისღურ სხვა პრობლემები ძალიან ხშირია. ეს არის ვთქვათ სტომატიტები, ეს არის კანდიდოზური ინფექციები, ეს არის ღრძილების და ღრძილებთან დაკავშირებული ანთებები, ვთქვათ გინგივიტები და ასე შემდეგ. ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ანუ ექიმთან მიმართვა მაინც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ სწორედ გაიმიჯნოს ერთმანეთისგან ვირუსული თუ ბაქტერიული ინფექცია, რომელსაც განსაკუთრებული მართვა ჭირდება. თუმცა არსებობს საშუალებები, რომელიც ექიმთან მიმართვამდე შეიძლება, ვთქვათ, გამოიყენოს ოჯახში, რომელიც მშობელს თვითონ შეუძლია რომ გამოიყენოს. რა თქმა უნდა, ანუ ბენზიდამინების კლასზე მინდა კითხოთ ზოგადად და ამ შემთხვევაში ქართულ რეალობაში რამდენად ხელმისაწვდომია ეს საშუალებები და რამდენად ეფექტური. ეს არის ნივთიერება, რომელიც არის ანთების საწინააღმდეგო, ამავე დროს არასტეროიდული ნივთიერება, რომელსაც აქვს ძალიან კარგი მოქმედების მექანიზმი, იმიტომ რომ ერთის მხრივ ეს არის ტკივილდამაყუჩებელი, როგორც ნებისმიერი არასტეროიდული ანთების საწინააღმდეგო საშუალებას ჩვენ ვიყენებთ დასალევათაც ტკივილდამაყუჩებლად. ასევე ეს არის ნივთიერება, რომელიც აყუჩებს რა თქმა უნდა ტკივილს, მაგრამ ამასთან ერთად მას აქვს პათოგენეზური მოქმედების მექანიზმიც, კერძოდ კი ის არის ანთების საწინააღმდეგო, ის კარგად შეიწოვება ლორწოვანი გარსის მიერ, თუ ჩვენ ვიყენებთ ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა ადგილობრივ საშუალებას, ანუ შესასხურებელ საშუალებას. კარგად შეიძლება ვერდეს სახელით არის, კი ბატონო, ჩვენს ბაზარზე არის ესეთი ძალიან კარგი პრეპარატი, ეს არის ევროპული ხარისხის პრეპარატი, რაც ყოველთვის ჩვენ რომ ვახსენებთ ხოლმე ამ ევროპულს, იმიტომ რომ ჩვენ ვენდობთ მის ხარისხს და იმიტომ რომ ვიცით რომ ევროპული პრეპარატი ეს გულისხმობს ძალიან მრავალწლიან გამოცდილ ლებას, ხანგრძლივ კვლევას პრეპარატის მანამდე, სანამ ის მოვა ბაზარზე. ანუ ხარისხი უსაფრთხოება და რა თქმა უნდა. ამიტომ კი ბატონო, აი როდესაც ამიტომ ვიძახი, რომ სწორედ როცა ევროპულ პრეპარატს ვიძახით, აი ამ რაღაც კომბინაციას გულისხმობთ ხოლმე, რომ ეს არის ერთი მხრივ ძალიან ეფექტური პრეპარატი და მეორე მხრივ ეს არის უსაფრთხოების მაღალი პროფილის მახასიათებელი პრეპარატი. სწორედ ამ ტანტუმ ვერდეს ახასიათებს რა, რომ ერთი მხრივ ის ტკივილს აჩერებს, მაგრამ გარდა იმისა, რომ ტკივილს აჩერებს, ის რეალურად უმკლავდება იმ მიზეს და მოქმედებს იმ მიზეზზე, რომელმაც ეს ტკივილი, რამაც გამოიწვია ეს ტკივილი. ანუ რეალურად, კი ბატონო, ის არ არის მხოლოდ და მხოლოდ ტკივილგამაყუჩებელი, რომ მხოლოდ ეს ავალაგოთ, ის არის პრაქტიკულად ებრძვის იმ მიზეს და ებრძვის იმ ანთებას, რის გამოც პაციენტს აქვს ესეთი ტკივილი. ის ძალიან კარგად შეიწოვება ლორწოვანი გარსის მიერ, ამიტომ ანთების კერაში ძალიან კარგი კონცენტრაციით ხდება და შესაბამისად ავლენს თავის ანთების წინააღმდეგო მოქმედებას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და გამოიყენება სხვადასხვა ტიპის პრო
პრობლემების დროს, მათ შორის შეიძლება გამოვიყენოთ როგორც ვირუსული ინფექციების, ასევე ბაქტერიული ინფექციების დროს, იმიტომ რომ ანთება მოგეხსენებათ, რომ ანთებას იწვევს როგორც ვირუსული ინფექცია, ვირუსული ანთება გვაქვს, ასევე ბაქტერიული ინფექციის დროს გვაქვს ჩვენს ანთება. უბრალოდ ბაქტერიული ინფექციისას მხოლოდ ეს პრეპარატი, მხოლოდ ანტუმერდეთი ვერ შემოვიფარგლებთ და ასეთ შემთხვევაში ანტიბაქტერიული მკურნალობა სჭირდება. ვირუსული ინფექციის დროს ჩვენ შეიძლება მხოლოდ ამ პრეპარატით შემოვიფარგლოთ, იმიტომ რომ ის მოქმედებს სწორედ ამ ვირუსულ ანთებას კარგად ახალაგებს და პლუს ამასთან ერთად სიმპტომსაც ჩვენ გვიქრობს. თუმცა გარდა ტონზილო ფარინგიტების დროს, თქვათ, ძალიან კარგად გამოიყენებათ ანტუმერდე, ასევე თქვათ პირიზღვის სხვა პრობლემების შემთხვევაში, ეს იქნება თქვათ იგივე გინგივიტები, ეს იქნება იგივე სტომატიტების შემთხვევაში, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ლორწოვანი გარსის ანთება, უკვე პირიზღვის ლორწოვანი გარსის ანთება. ეს პრობლემები ხშირად შეიძლება არც იყოს დაკავშირებული, ვთქვათ, ვირუსულ ინფექციასთან, არც შეიძლება იყოს არც იყოს დაკავშირებული, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ ხო, აი, გაღიზიანება ლორწოვანი გარსის პირიზღვისი უამრავმა ფაქტორმა შეიძლება გამოიწვიოს და ხშირად ეს არის ხოლმე უბრალოდ არასწორად დატენიანებული გარემო, რომელშიც არის პატარა, ხო, აი, ჰიგიენური ნორმების დარღვევა და სხვა, კონდიციონერმა შეიძლება გამოიწვიოს ესეთი გამოშრობა, ყელის ტკივილი და ასე შემდეგ. ზამთარში გათბობაზე გვაქვს ხოლმე ჩვენ იგივე პრობლემები. ეს შეიძლება იყოს გამღიზიანებელი საკვები. აი, ამ შემთხვევაში სანტუბერდე არაჩვეულებრივი დამხმარე საშუალებაა, რომელიც ჩვენ შეიძლება გამოვიყენოთ, რომ სწორედ არა ვირუსული და არა ბაქტერიული, არამედ უბრალოდ აი გაღიზიანებით გამგირობებული პრობლემები მოხსნათ. ასევე ვთქვათ, აი, თუ ჩვენ პაციენტები ზოგიერთი, რომლებიც ქიმიოთერაპიას გადიან, რაღაც გარკვეული თერაპიები ჭირდებათ, რადიაციული თერაპიის მერე ხშირად არის ხოლმე რომ ხდება დაზიანება პირიზღვისი და სამწუხაროდ აი ლორწოვანი გარსი ძალიან ღიზიანდება, ძალიან მტკივნეული ხდება, სტომატიტი ხშირად ჩნდება. ამ შემთხვევაში საქვს არაჩვეულებრივი მოქმედება. ამიტომ ეს არის პრეპარატი, რომელიც შესაძლებელია, რომ როგორც თქვით, ექიმთან მისვლამდე გამოიყენოს ძალიან მშვიდად მშობელმა, თუმცა ასევე გეტყვით, რომ ჩვენ ექიმები ძალიან ეფექტურად ვიყენებთ მას უკვე სამკურნალოდ, როდესაც ნახულობ პაციენტს, ძალიან ხშირად ვიყენებთ ხოლმე ამ პრეპარატს, სწორედ გამომდინარე იქიდან, რომ ის არის ძალიან ეფექტური და ამავე დროს არის ძალიან უსაფრთხო. და შეიძლება ფორმებს თვითონ მიღებისას, აი ესეც ალბათ საკმაოდ დიდი კომფორტია ექიმისთვის, ხომ, დანიშნვის თვალსაზრისით. კი ბატონო, რა თქმა უნდა, როდესაც პრეპარატს გააჩნია რამდენიმე ფორმა, ეს რა თქმა უნდა გვაძლევს საშუალებას, რომ ყველა ასაკობრივ ჯგუფს გარკვეულწილად მოვარგოთ ეს პრეპარატი და ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ თვალსაზრისით, გარკვეულწილად ხელმისაწვდომი არის ყველა ჯგუფისთვის, ყველა ასაკობრივი ჯგუფისთვის და მას აქვს სამი ფორმა, თქვათ, ეს არის ტაბლეტიზირებული ფორმა, რომელიც უნდა აუცილებლად ბოლომდე გაიწუწნოს ლორწოვან გარში, ანუ არ უნდა მოხდეს მისი გადაყლაპვა, იმიტომ ის ისე ვიძახი, რომ ეს არის ადგილობრივი მოქმედების პრეპარატი და ამიტომ ის უნდა აუცილებლად თლიანად დაიხარჯოს იმ მიდამოში, რისთვისაც ჩვენ მას ვნიშნავთ. ეს არის ხსნარის სახე, თუმცა აქვე ვიტყვი, რომ ხსნარი არ გამოიყენება ბავშვთა ასაკში 12 წლამდე, მისი გამოყენება არ არის რეკომენდებული, იმიტომ რომ იქ ჭირდება კარგი გამოვლება, კარგი დაყოვნება პირიზღვისში და ასე შემდეგ. და ეს არის სპრეის სახით პრეპარატი, რომელსაც ჩვენ უხშირესად ვიყენებთ ხოლმე სწორედ მცირე ასაკის ბავშვებში, თუმცა აქვე ვიტყვი, რომ თქმა უნდა წლამდე ჩვენ სპრეის საერთოდ არ ვიყენებთ, ამიტომ ამ ასაკზე არ არის საუბარი. და შესაძლებელი არის თან მიზან მიმართულად, ხო, აი თუ ჩვენ დიდი ბავშვი არის, რომელსაც ხედავთ უკვე სადა აქვს პრობლემა პირიზღვისში, როდესაც ხა პატარასთან ამას დედა ვერ შეამჩნევს, მაგრამ დიდ ბავშვთან ამის დათვალიერება შეიძლება, ჩვენ მიზან მიმართულად შეიძლება გამოვიყენოთ ზუსტად იმ წერტილში, სადაც საჭიროა და სადაც პრობლემელი წერტილიც არის პრობლემური და სწორედ ეს აძლევს საშუალებას, რომ იმ ადგილას, როგორც თქვით, ანთებას მიხედოს და შესაბამისად ანთებასთან ერთად ტკივილი გააყუჩოს. შესაძლებობა, რომ ესეთი ტიპის პრეპარატები გვაქვს ჩვენ საერთოდ ევროპული მაღალი ხარისხის პრეპარატები, ძალიან დიდი ფუფუნება არის, როგორც თქვა ჩვენთვის, ექიმებისთვის, ასევე რა თქმა უნდა ბუნებრივია, რომ პაციენტებისთვის, იმიტომ რომ ეს არის პრეპარატები, რომელიც მაქსიმალურად სწრაფ დროში, მაქსიმალურად მოკლე დროში იძლევიან პრაქტიკულად სიმპტომების სრულ კუპირებას და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი.
ძალიან დიდი მადლობა, როგორც ყოველთვის მე გადაცემის დასაწყისშიც აღვნიშნე, რომ ყოველთვის საინტერესოა ხოლმე თქვენთან საუბარი, ყოველთვის მნიშვნელოვანია ეს საუბარი მშობლებისთვის, პატარა პაციენტების, ოჯახის წევრებისთვის. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, ძალიან საინტერესო, ძალიან მნიშვნელოვანი პრაქტიკული რეკომენდაციებისთვის. სპენელს კი შევახსენებ, რომ ჯანმრთელობაზე საუბრის მარათონს ტრადიციულად ტელეკომპანია პულსის ეთერში გავაგრძელებთ, ასე რომ გვიყურეთ, გვისმინეთ და რაც მთავარია, იფიქრეთ ჩვენთან ერთად ჯანმრთელობის შესახებ. აბა, კარგად ბრძანდებოდეთ, ჯანმრთელად ნახვამდის.